იმედმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ სატელევიზიო სივრცის უპირობო ლიდერია. როგორც ყოველთვის, მაყურებელმა სწორედ ჩვენ სახს გამოუცხადა ნდობა და შედეგად საარჩევნო ამბებს სხვა არხებთან შედარებით ორჯერ მეტმა ადამიანმა სწორედ აქ იმედზე ადევნა თვალყური. საარჩევნო დღის კულმინაციას საღამოს 8-ზე ჩვენ სახლზე ათობით ათასმა ადამიანმა უყურა. და შეეხება იმედის დაკვეთით გორბის მიერ ჩატარებულ კვლევას და მის სანდოობას. არჩევნების ოფიციალურ შედეგთან მიმართებით მხოლოდ მცირე სხვაობა გამოჩნდა და თვალსაჩინოებისათვის ამ მონაცემების შედარებას გთავაზობთ. ასე მაგალითად, გორბის მიხედვით ნიკარო რმელიას 42.8% და ცესკოს თანახმად 44.39%. კახა კალაძე ეგზიტ პოლის თანახმად 47.2% და ცესკო 45.6%. სხვაობა 1.6% გახლდათ. გიორგი კირთაძე 49.2% იყო ეგზიტ პოლის თანახმად, ცესკოს მიხედვით 48.9%. არჩილ ჩიქოვანი გორბის თანახმად 50.8%, ცესკოს მიხედვით 51.1% და სხვაობა იყო სულ რაღაც 0.2%. კიდევ ერთ ქალაქს რაც შეეხება, ეს არის ქუთაისი, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატ ხატია დეკანოიძეს. ეგზიტ პოლის მიხედვით 48.1%, ცესკოს ოფიციალური მონაცემებით 48.35% და სხვაობა 0.2%. და რუსთავი. იმედის დაკვეთით გორბის მიერ ჩატარებული ეგზიტ პოლის მიხედვით დავით კირკიტაძეს 46.2% ჰქონდა, ცესკოს ოფიციალური შედეგების თანახმად ასევე 46.28%. რაც შეეხება ქართული ოცნების კანდიდატ ნინო ლაცაბიძეს, 53.8% აჩვენა ეგზიტ პოლმა და 53.7% ოფიციალური მონაცემის თანახმად ცესკოსგან. სხვაობა აქაც მხოლოდ 0.1% იყო.